ქართული ოცნება ხვალინდელი არცისთვის სასამართლო პროცესებისა და დაკითხვების ფონზე ემზადება. ქართული ოცნების აქტივისტებს ბრალდებენ წინასაარჩევნო მოქალაქეთა მოსყიდვაში. საქმე ეხება ქართული ოცნების ბიულეტენებს, სადაც მოქალაქეები საკუთარ ოცნებებს წერენ. ქუთაისის საქალაქო სასამართლო მკობა ჯაბუა და ნინო ყურუა დირაოს საფუძველზე პირდაპირ დარბაზიდან გაათავისუფლა. პარალელურად ქართული ოცნების აქტივისტებს კვლავ იბარებენ პოლიციაში, თუმცა დღეს ქუთაისის მეოთხე განყოფილებაში დასაკითხად დაბარებული აქტივისტები პოლიციის შენობიდან ისე გამოუშვეს, რომ არ დაუკითხავთ. ქუთაისის საქალაქო სასამართლო მკობა ჯაბუასა და ნინო ყურუას აღკვეთი ღონისძიებების შეფარდებაზე დღეს იმსჯელა. მოსამართლე დავით ახალბედაშვილის გადაწყვეტილებით ქართული ოცნების აქტივისტებმა, რომლებსაც პროკურატურა მბრალდება, ამომრჩევლის მოსყიდვის მუხლით წაუყენა 10 დღის ვადაში 3300 ლარი უნდა გადაიხადონ. გუმიხელ სააკაშვილს გონია, რომ ესეთი სამარცხვინო და საცოდავი გადაწყვეტილებებით ქუთაისელებს, იმერელებს, ქართველებს დააშინებს, ძალიან შემცდარა. მოსამართლის გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებს ქართული ოცნების წევრი თეა წულუკიანი. სასამართლოს ხდომა მიყავს მოსამართლის კარიკატურას დავით ახალბედაშვილს, რომელიც ახალბედა კი არ არის, არის უცოდინარი, რომელმაც ნინო ყურუას 21 წლის ფარატინა გოგოს წაუკითხა 164 პრიმა მუხლის ძველი ვერსია, რომელიც არ არის დღეს ძალაში. გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულების სანდოობა ეჭქვეშ დააყენა კობა ჯაბუას ადვოკატმა. მისი თქმით, ბრალდების მხარე მხოლოდ ერთი მხარის, ოპერმუშაკის კახაბერ კოღუაშვილის მიერ მოპოვებული ჩანაწერის ჩვენებას ეყრდნობოდა. ჩანაწერის მიხედვით, ბრალდებული ნინო ყურუა ქართული ოცნების ფლაიერებს ავსებინებდა მოქალაქეებს. სწორედ ეს ჩანაწერი გამოიყენეს სასამართლო პროცესზე, რის საფუძველზეც ბრალდებულებს დააკისრეს 3300 ლარიანი ჯარიმა. კიდევ ერთხელ ამტკიცებენ, რომ უსოსურები არიან, ჩვენი ხელისუფლება უკვე ებრძვის ქალს, ბავშვს, ახალგაზრდას და უკვე თვითონაც აჭრილი აღარ იცის. სასამართლომ არ დააკმაყოფილა არც ყურუას ადვოკატის მოთხოვნა თანხის შემცირების და მისი გადახდის ვადის გაზრდის თაობაზე. შედეგი 3000 ლარია შესატანი 10 დღეს. და პრალიჯა სასამართლო იქნება მეკები. ამომრჩევლის მოსყიდვის ბრალდები 7 ივნის ქუთაისში დააკავეს ქართული ოცნების ყოფილი წევრები გრიგოლ ამბროლაძე, მიხეილ მესხი და მიხეილ ამაშუკელი, რომლებსაც სასამართლომ ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. ამის შემდეგ პროკურატურამ იგივე მუხლის საფუძველზე წაუყენა ბრალი ჯაბუასა და ყურუას, რომელთა საქმის არსებითი განხილვა 17 ივნისაა დაგეგმილი.